იმის გარდა რომ მე ჩემი აზრით ბრუკლინში რო ვიყავი არასწორ გუნდში ვიყავი მაგ დროისთვის, იმიტომ რომ ორიენტირება იყო გაკეთებული, რომ ბეჭედი მოეგო და არანაირი მარა რა ამბიციები გუნდში ჩაფიქრო ვიყავი? აქცენტი. ხო, კი. ვიყავი აგრეთვე არასწორ პოზიციაზე, ხვდები? კი. იმიტომ რომ ჩემი აზრით მე ეხლა როგორ კალაბურსას თამაშობ 4 ნომერზე, 3-4 ნომერზე უფრო ვიდრე 2-3 ნომერზე, ეგ როლი რომ მქონოდა ბრუკნეში, შეიძლება უფრო კიდე ცოტა კიდე მეტი მეთამაშა, ცოტა სხვა რაღაცა მომხდარიყო, ხვდები? ხო და ჩემი აზრით ეს სტილი, ეს 4-4 უფრო ძიმე ფორვარდი და ცენტრისკენ უფრო ჩემი სტილია, ვიდრე პატარა ფორვარდი, ხვდები? ანუ ვინგი, ნუ რა თქმა უნდა, იცი რასაც ნიშნავს. ანუ ვინგი რო ქონოდა თქვა პრეროგატივა, ვინგი შენი ამპლუა ვერანაირად ვერ იქნებოდა? არა, ვერანაირად ვერ ვიტყოდი, რა თქმა უნდა, გუნდს გააჩნია, ხო ხვდები, რომელ გუნდში რა როლი გექნებოდა, მაგრამ ვინგზე ჩემ წინ ისეთი მოთამაშები იყვნენ ბრუკლინში, რომ ანუ რაღაცა 4 კაცს უნდა დამარცხო და რაღაცა რომ მე მე დამარცხო. ხო, აი მაგაში ყველა მანდიყო, მე მგონი ჯო ჯონსონი, პოლ პირსი, კევინ გარნეტი იდგა 4 ნომერზე ბოლო-ბოლო, ხო? ყველაფერს თავი დავანებო და 3 ნომერზე იდგა პოლ პირსი. პოლ პირსი. და თუნდაც იგივე ჯო ჯონსონი ვთქვათ, ხა ჯო ჯონსონი სვინგმენია, 2-ზე ჩაულებრივად გადა 3-ზე.